ჯიმი დონალდსონი, რომელსაც მისტერ ბისტის სახელით ვიცნობთ, უნიკალური ადამიანია, რადგან ის არის პიონერი YouTube ვიდეოების ჟანრში, რომელიც კონცენტრირებულია ძვირადღირებულ ტრიუკებზე და ექსტრემალურ გამოწვევებზე, რაშიც მილიონობით დოლარს ხარჯავს. YouTuberი თავის გამომწერებს მუდმივად არაორდინალურ კონტენტს თავაზობს. ქუჩაში ადამიანებისთვის ფულის ჩუქება, ქველმოქმედება, ექსტრემალური ფანტაზიების ხორჩესხმა და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ვიდეოები საკმაოდ ხანგრძლივია, მისტერ ბისტი მაინც ახერხებს მილიონობით ნახვის მოგროვებას და პირველობას ბაზარზე. ის 1998 წელს დაიბადა და იმის გამო, რომ მშობლები დღეღამის განმავლობაში უმეტეს დროს მუშაობაში ატარებდნენ, ის სხვადასხვა ოჯახებში დროებითი განათხოვრების წესით ცხოვრობდა. საბოლოოდ თავისი მშობლები ერთმანეთს უდროობის გამო დაშორდნენ. დონალდსონმა კი 2012 წლის თებერვალში თავისი პირველი ვიდეო ატვირთა YouTube-ზე 13 წლის ასაკში. მისი არხის სახელწოდება იყო Mr. Beast 6000. თავდაპირველად კონცენტრირებული იყო გადაიღო ისეთი თამაშები, როგორიცაა Minecraft-ი და Call of Duty Black Ops 2, ასევე ვიდეოები, სადაც საუბრობდა სხვა YouTuber-ების შემოსავალზე. დონალდსონი იშვიათად ჩნდებოდა ამ პერიოდში ეკრანებზე. 2016 წლის შუა პერიოდისთვის დონალდსონს დაახლოებით 30,000 გამომწერი ჰყავდა. 2016 წლის შემოდგომაზე მან მიატოვა აღმოსავლეთ კაროლინას უნივერსიტეტი, რათა YouTube-ისთვის მთლიანად კონცენტრირებულიყო. დედამისმა ეს არ მოიწონა და იგი აიძულა სახლიდან წასულიყო. როდესაც მისი არხი იზრდებოდა, მან დაიქირავა ბავშვობის 4 მეგობარი, რათა წვლილი შეეტანათ თავისი არხის განვითარებაში. შემდეგ ისინი დაუკავშირდნენ უამრავ YouTuber-ს, რათა მიეღოთ მათი წარმატებული ვიდეოების სტატისტიკა და პლატფორმის სარეკომენდაციო სისტემის პროგნოზირება. 2017 წელს დონალდსონმა გამოაქვეყნა ვიდეო, სადაც 100,000-მდე ითვლიდა, რისთვისაც 40 საათი დაჭირდა. ეს ვიდეო ინტერნეტში ვირუსულად გავრცელდა. ამავე პერიოდში მან მოიპოვა პოპულარობა ისეთი ვიდეოებით, სადაც ცდილობს 100 მეგაფონით გატეხოს მინა, უყუროს საღებავს საათობით გაშრობამდე. მან ასევე სცადა წყლის ქვეშ 24 საათი ყოფნა, რომელიც არ გამოუვიდა, რადგან ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა და ასევე ჰქონდა წარუმატებელი მცდელობა, როდესაც 24 საათით სცადა დაეტრიალებინა ფიჯეტ სპინერი. 2018 წლისთვის დონალდსონმა მილიონი დოლარი გასცა თავისი უცნაური ტრიუკების საშუალებით, რამაც მას YouTube-ის უდიდესი ქველმოქმედის ტიტული მოუტანა. მისი განცხადებით, მან პირველი 10,000 დოლარი აჩუქა უსახლკარო ადამიანს, ეს ყველაფერი გადაიღო და შემდეგ სოციალებში განთავსებით გაცილებით დიდი თანხა გამოიმუშავა, რითიც სხვა ადამიანის და თვითონაც კმაყოფილები დარჩნენ. 2021 წელს დონალდსონმა სერიალ Squid Game-ის ინსპირაციით ატვირთა ვიდეო, სადაც ამ სერიალის სიუჟეტი გადაიტანა რეალურ ცხოვრებაში. სერიალის მსგავსად ვიდეოში მონაწილეობდა 456 ადამიანი და საპრიზო თანხა შეადგენდა 456,000 დოლარს, რა თქმა უნდა არანაირ ძალადობას არ ჰქონია ადგილი სერიალისგან განსხვავებით. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ვიდეო, რომელიც მან შექმნა და მასში 3 მილიონი დოლარის ბიუჯეტი ჩადო. ზოგადად კი მისი ვიდეოების გადაღება და მომზადება სწორედ 9 მილიონ დოლარამდე ფარგლებში მერყეობს. 2022 წელს Forbes-მა დონალდსონი YouTube-ის ყველაზე მაღალშემოსავლიან კონტენტ მეიკერად დაასახელა. 2021 წელს დაახლოებით 54 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. Forbes-მა განაცხადა, რომ მან თავისი შემოსავლებით მე-40 ადგილი დაიკავა და გამოიმუშავებდა იმდენივე ფულს, რამდენსაც Vin Diesel-ი და Lewis Hamilton-ი. 2022 წლის 28 ივლისს დონალდსონმა YouTube-ზე მიაღწია 100 მილიონიან ნიშნულს, რითაც ის გახდა მეორე ინდივიდუალური მომხმარებელი, ვინც ეს შეძლო. მალევე დონალდსონმა მოხსნა გინესის რეკორდი, როგორც ყველაზე მეტი გამომწერის მქონე ინდივიდუალური მამაკაცი YouTube-ზე. მისი Mr. Beast არხით, სადაც 112 მილიონზე მეტი გამომწერი ჰყავდა. წინა რეკორდსმენი PewDiePie თითქმის 10 წლის განმავლობაში ფლობდა რეკორდს, როგორც ყველაზე მეტი გამომწერის მქონე YouTuber-ი. დღეს კი დონალდსონს 256 მილიონზე მეტი subscriber-ი ჰყავს და არა მარტო სოციალურ ქსელებში, არამედ ზოგადადაც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პირია. რაც შეეხება მის ბიზნეს პორტფოლიოს, პირველ რიგში მის სტუდიაზე უნდა ვისაუბროთ. დონალდსონი თავისი სტუდიის ერთადერთი მფლობელია, მაგრამ მცირე წილის გაყიდვას აპირებს. თუ ამას შეძლებს, მისი 10% შეიძლება 150 მილიონი დოლარი დაჯდეს. სტუდია მთლიანობაში 1,000,000,000 დოლარადაა შეფასებული და სრული წილის გაყიდვის შემთხვევაში დონალდსონი მსოფლიოში პირველი მილიარდერი YouTuber-ი გახდება. გასულ წელს მისმა შემოსავალმა 82 მილიონი დოლარი შეადგინა და სხვადასხვა გამოცემის ცნობით მისი ქონება 900,000,000 დოლარსაც კი აღწევს. 2022 წლის იანვარში დონალდსონმა გამოაცხადა ახალი კვების კომპანიის შექმნა, სახელწოდებით Feastables. მან გამოუშვა საკუთარი ბრენდი შოკოლადის ფილები, სახელწოდებით Mr. Beast Bars. მალევე გადაიღო ვიდეო, სადაც ათამაშებდა მილიონი დოლარის ღირებულების პრიზებს. ასევე რამდენიმე გამარჯვებულს ეძლეოდა შანსი, რომ მიეღო მონაწილეობა ვიდეოში, სადაც შეჯიბრი იქნებოდა შოკოლადის ქარხანაში, ხოლო საპრიზო ფონდი 900,000,000 დოლარს შეადგენდა. სხვათა შორის Feastables NBA-ის გუნდ Charlotte Hornets-ის მაისურის სპონსორიც გახდა, რამაც კიდევ უფრო გაზარდა ბრენდის ცნობადობა. დონალდსონი არის ინვესტორი ტექნოლოგიურ სტარტაპში Backbone, რომელიც აწარმოებს Backbone One-ს კონტროლერს, რომელიც smartphone-ს ხდის Nintendo Switch-ის მსგავს. ასევე დონალდსონი გრძელვადიანი ინვესტორი გახდა ფინანსური ტექნოლოგიური კომპანია Current-ის, თუმცა მალევე YouTuber-მა დიდი კრიტიკა მიიღო, მას შემდეგ რაც ფანებმა დაკარგეს დიდი რაოდენობის თანხა კრიპტოვალუტის სქემით, რომელშიც დონალდსონმა ინვესტიცია მოახდინა და გაავრცელა ხალხში. სულ ახლა ხანს YouTuber-ს დაბადების დღე ჰქონდა. 26 წლის გახდა და ამ დღესთან დაკავშირებით 25 Tesla Model 3-ისა და Cybertruck-ის გათამაშება დაანონსა. გათამაშებაში მონაწილეობის მისაღებად მისი Instagram-ის ვიდეოზე უნდა დააკომენტაროთ და ორი მეგობარი
მონიშნოთ. 26 გამარჯვებული შემთხვევითობის პრინციპით გამოვლინდება, როგორც იუთუბერისგან ვიგებთ, გათამაშებას Tesla არაფინანსებს და გამარჯვებულებს მანქანების ნაცვლად მისი ღირებულების ეკვივალენტი თანხის მიღება შეეძლებათ. Model 3-ის შემთხვევაში ეს თანხა $19,000 აღწევს, ხოლო Cybertruck-ის მოგების შემთხვევაში $20,000. ეს ყველაფერი კი დღეს გამორიცხული იქნებოდა, რომ არა ჯეიმსის 2023 წელს მიღებული საბედისწერო გადაწყვეტილება. 2023 წლის ივნისში დონალდსონმა განაცხადა, რომ მიიწვიეს ტურისტულ ექსპედიციაში ტიტანიკის ნამსხვრევების სანახავად Ocean Gate-ის წყალქვეშა ნავში, მაგრამ უარითქვა შეთავაზებაზე. შედეგად კი, როგორც გახსოვთ, წყალქვეშა ნავი ატლანტის ოკეანეში გაუჩინარდა და მოგვიანებით ხუთი მგზავრი დაღუპული იპოვეს. ერთი სიტყვით, ბატონი მხეცისვლას ჯერ გაჩერება, ანაც პოპულარობის დაკლება არ ემუქრება. შესაბამისად, უნდა ველოდოთ, რომ მისი პოპულარობა დროთა განმავლობაში კიდევ უფრო გაიზარდება და შესაძლოა 2025 წლისთვის უკვე 300 მილიონ გამომწერზეც კი იყოს ასული. We'll be right back.